თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ივანე თარხნიშვილის სახელობის სტუდენტთა სამეცნიერო საზოგადოების მიერ ჩატარდა მეცნიერების საერთაშორისო დღესატუ მეზობელი საჯარო ლექცია ნაწლავური მიკრობიოტა და ათეროსკლეროზი. ლექცია წაიკითხა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორმა ბატონმა კახა ჭელიძემ. ჩვენი საზოგადოების მიზანს წარმოადგენს სტუდენტების ინტერესის გაზრდა სამეცნიერო აქტივობებისადმი და დღევანდელი დღეც ზუსტად ამ მიზანს ემსახურება. ჩვენ დღევანდელი შეხვედრა საკმაოდ ნაყოფიერი გამოდგა და აქვე აღნიშნა, რომ მიეძღვნა მეცნიერების საერთაშორისო დღეს. რეალურად ვისაუბრეთ ახალ პერსპექტიულ მიმართულებაზე ზოგადად მედიცინაში, როგორც გახლავთ ნაწლავური მიკრობიოტა და მისი როლი სხვადასხვა დაავადებების განვითარებაში. რეალურად ეს არის სრულად ახალი ტრენდი თანამედროვე მედიცინის. უაღრესად და უკიდურესად საინტერესო მრავალი სხვადასხვა კავშირებით, სხვადასხვა სომატურ თუ მენტალურ პათოლოგიებთან დღეს ძალიან მოკლედ მიმოვიხილეთ ეს ძირითადი საკითხები, თუმცა აქცენტები გავაკეთეთ მიკრობიოტის კავშირზე ათეროსკლეროზთან. თვლი რომ ეს დღე საკმაოდ მნიშვნელოვანი დღეა, ვინაიდან ხელს შეუწყობს როგორც პროფესიული, ასევე სამეცნიერო ცოდნის გავრცელება სტუდენტებს შორის. და გეგმავთ, რომ ამ დღესთან დაკავშირებით ამ ტიპის ღონისძიებებმა მიიღოს ტრადიციული ხასიათი.